რომელი უფრო ჯობდა, ონლაინ სწავლება თუ სკოლაში? Ну, რა თქმა უნდა, სკოლაში სიარული. წინაღა მიტირე ისე გამიხარდა და რა შეხება გაკვეთილებს, გაკვეთილებიც ძალიან კარგად მიდის. სკოლაში ძალიან კარგია სიარული, რადგან აქ ჩემ მეგობრებს ნახულობ. ძალიან დიდხანს ველოდებოდით ყველა, როდის დაიწყებოდა სკოლა და მეც მათ შორის, იმიტომ რომ მეც მოსწავლე მყავს სახლში და ერთი სული მქონდა, როდის დაუბრუნდებოდით. მე დაუბრუნდებოდი სკოლის კედლებს და ჩემი შვილი პირველ კლასში მოვიდა და სკოლაში. ბავშვებსაც მასწავლებლებსაც დაგვაკლდა ერთმანეთთან ურთიერთობა და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით სკოლის ასაკში არის სოციალიზაცია და აი ამას მოკლებულები ვიყავით და რაღაცა აი დღეს მაგალითად რო ვდგები და ვემზადები სკოლაში წამოსასვლელად, სულ სხვა განწყობით მოვდივარ სკოლაში და ონლაინ გაკვეთილის დროს მოგეხსენებათ როგორ გამოვიყურებოდით მასწავლებლები, ხო, არაერთი კადრი ამის. ჩემი შვილი პირველ კლასშია და ალბათ როგორც ყველა პირველ კლასელი მშობელი ძალიან განვიცდიდი რომ ონლაინ რეჟიმში უწევდა სწავლა. რა თქმა უნდა, რისკებთან იყო დაკავშირებული მისი სკოლაში გამოშვება, მაგრამ გადავწყვიტე საბოლოოდ რომ გამომეშვა. ზოგადად რა თქმა უნდა რთული პროცესი იყო ონლაინ სწავლება განსაკუთრებით პირველ კლასელისთვის. თუმცა ჩვენმა მასწავლებელმა ძალიან ბევრი გააკეთა იმისთვის რომ ბავშვებს რო გაადვილებოდათ ეს ყველაფერი და ფიქრობ მაქსიმალურად გაართვა თავი. თქვენ თავი ბუშოთ სიცხასთან და უკვე პრაქტიკულად ნახოთ რა შემთხვევაში. ონლაინ გაკვეთილებმა შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი დადებითი ის გააკეთა, რომ ბავშვები უფრო ახლოს გაეცნენ ტექნოლოგიებს. ისწავლეს არაერთი პროგრამა, პრეზენტაციების გაკეთება და აი ყოველთვის დიდი სიხარულით უზიარებდით ხოლმე ამას ერთმანეთს. ის საწყემი შესახებ გავიგე ონლაინ გაკვეთილზე და ძალიან გავიხარდა. ძალიან გაოცებული ვიყავ. ყველა წელს ვითვალისწინებ და ისევე წლებით გაკვეთილებს. მასწავლებელს გაკვეთილზე უნდა ეკეთოს პირბადე თუ 2 მეტრი დისტანცია არ არის დაცული მოსწავლეებთან. ხოლო დასვენებაზე მასწავლებელს, ტექ პერსონალს, ადმინისტრაციის წევრებს აუცილებლად ყველას უნდა ეკეთოს პირბადე და გვიკეთია კიდეც. სკოლამ შეიმუშავა განსხვავებული განრიგი გაკვეთილების დაწყებისა, სამ ეტაპად გადანაწილდა დროის მიხედვით. სკოლის სასადილოს არ აქვს ფუნქციონირების უფლება და შესაბამისად ბავშვები ესე სახლიდან ატარებენ საკვებს. სულ უნდათ რომ ერთმანეთს გაუნაწილონ, რომ ვიღაცამ ვაშლი წამოიღო, ვიღაცამ ბანანი, შოკოლადი, მაგრამ ამის უფლებაც არ აქვს. არ შეგვიძლია ბავშვებთან შეხება. აი მაგალითად პირველ კლასელები რომ მოვიდნენ სკოლაში, აი გახშალეს ხელები, ჩახუტება უნდა და მასწავლებელთან, მაგრამ რაღაცა ისეთი უხერხული ვითარება იქნებოდა ხოლმე, რომ აი მასწავლებელი ისე ხელით აჩერებდა, რომ არ ჩამეხუტო, ეს ძალიან ისეთი სევდიანი მომენტი იყო. არ შეგვიძლია მათი ნივთებზე შეხება. ერთმანეთის ნივთებსაც არ ეხებიან, ცხადია. ყველას აქვს თავისი ხელის სადეზინფექციო ხსნარი. პირბადე აუცილებლად როცა გადაადგილდება უკვე დერეფანში, ყველას აქვს საკუთარი ცარცი და საკუთარი ცარცით გამოდიან დაფასთან დისტანციით, რა თქმა უნდა. ონლაინ სწავლისას მომენატრა ჩემი კლასელები, მინდოდა რომ ჩემი თვალი დამენახა და არა კომპიუტერიდან. ბავშვებს რომლებიც სახლში არიან, ვეტყოდი რომ ყველაფრის დაცვით, დისტანციის და ასევე სხვა რეგულაციების დაცვით მიმდინარეობს სწავლა. თუ მოვლენ, ძალიან გამიხარდება. გუშინდელთან შედარებით დღეს 60 ბავშვით მეტი მოვიდა. ეს გვაფიქრებინებს, რომ მშობლების ნდობა ჩვენს მიმართ დღითი დღე იზრდება. და არაერთ მშობელი გვირეკავს და გვეუბნებიან, რომ აი უკვე ორშაბათიდან გამოუშვებენ ბავშვ სკოლაში. ყველაზე სევდიანი აკაცი ის არის ეს პატარა სევდები, რომ ბავშვები, რომლებიც სახლში არიან, ყოველთვის რაღაც შიდა ჩატებში ბავშვი იწერებიან, რომ აი დღეს რა მოხდა ქართულის გაკვეთილზე, დღეს როგორ ჩაიარა დღემ. და იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე შეიცვლება.